ბაბუშერის ტრაგედიიდან 1999 წლის 22 სექტემბერს სეპარატისტებმა რუსი სამხედროების დახმარებით ბაბუშერის აეროპორტთან სამგზავრო თვითმფრინავი ჩამოაგდეს. დაიღუპნენ ბორძომყოფი ქართველი სამხედროები და ეკიპაჟის წევრები. დღესდღეობით მინისტრმა თბილისის მერთან ერთად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში დაღუპული მებრძოლების ხსოვნას პატივი მიაგო. ზოზარ სუბარმა და დავით ნარმანიამ დიღმის ძმათა სასაფლაო გვირგვინებით შეამკეს. Ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მოხდა მათი გადმოსვენება და არა მხოლოდ გადმოსვენება, არამედ იდენტიფიცირებაც, იმიტომ რომ ისინიც კი, რომლებიც ადრე იყვნენ გადმოსვენებული, მათი იდენტიფიცირებაც ხშირ შემთხვევაში არ იყო მომხდარი და პრაქტიკულად ეს სასაფლაო მაშინ გაკეთდა. ცოტა მშობლები უკმაყოფილო იყვნენ იმ დიზაინით, რაც აქ იყო და დავით ნარმანიას დახმარებით მოხერხდა ის, რომ გაკეთდა ახალი დიზაინი და შესაბამისად მიიღეს მიეგოთ ის პატივი, რასაც ისინი იმსახურებდნენ. ხსოვნის მემორიალი გაკეთდა და თითოეული ჩვენი დაღუპული ვაჟკაცი გმირების სახელზე გაკეთდა ასევე მემორიალური დაფები. ჩვენი ვალია რომ ყველაფერი გავაკეთოთ და ამ ადამიანების ღირსება, ამ ადამიანების სახელი, ამ ადამიანების გმირობა არ დავკარგოთ არასდროს.